შემდეგი ბოსტნეული, რომელიც არის ჩვენს ოჯახში და ასევე როგორც სამკურნალო კვებაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეს არის წიწაკა. წიწაკას სხვადასხვა სახეობა არსებობს, არის ძალიან მწარე წიწაკა, რომელიც არის პატარა დეკორატიულია იგი და ეს წიწაკა ჩილი, რომელიც არის ძალიან მწარე გემოსი, მასში არის ესეთი ძალიან ძლიერი ეთეროვანი ზეთი, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ, დაჭრათ ეს წიწაკა, ხედველობის ორგანოს, ყნოსვის ორგანოს აღიზიანებს, შეიძლება გამოიწვიოს რამდენიმე ცემინება, რა თქმა უნდა, თუ თქვენ მას გემოს გაუსინჯავთ, დიდხანს პირის ღრუში გექნებათ, ესე იგი სიცხარის და დამწრობის შეგრძნება. ამიტომ თუ ის ადამიანები, რომელთაც აქვთ ესე იგი სუსტი კუჭნაწლავი, აქვთ კუჭის წყლოვანი დაავადება, აქვს ეროზია, გასტრიტი, ისინი უნდა ყოველთვის მოერიდონ იმ ასეთ ბოსტნეულს, როგორიც არის წიწაკა. მაგრამ ნუ ხშირად ჩვენ ვიცით ხოლმე დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით სამეგრელოში, ძალიან გემრიელი საჭმელების კეთება ეციან და თითქმის არ არსებობს მეგრულ სუფრაზე საჭმელი, რომელშიც არ იყოს წიწაკა მნიშვნელოვანი რაოდენობით, და ეს ადამიანები მიჩვეულიც არიან უკვე ასეთი ცხარე საკვების მიღებას და თითქოს მათი კუჭნაწლავი ადაპტირებულია. წიწაკაში არსებობს ასევე კაროტინი ძალიან დიდი რაოდენობით, ისევე როგორც სტაფილოში. ეს აძლევს მას გარკვეულ შეფერილობასაც, მასში შაქარიც საკმაო რაოდენობით არის და C ვიტამინის მნიშვნელოვანი რაოდენობა. წიწაკის წვენს, ვთქვათ, ზეთთან შერეულს, ან და სხვა ინგრედიენტის სპირტთან შერეულს, მაგალითად ექსტრაგირებულს, იყენებდნენ ხოლმე მედიცინაში, როგორც სხეულის დასაზელ და გამახურებელ და ტკივილ გამაყუჩებელ საშუალებას. ხშირად ის ადამიანები, რომელთაც ემართებოდათ ხოლმე წელკავი, რომელთაც კუნთი გაუცივდებოდათ, დაემართებოდათ მიოზიტი და აწუხებდათ, თქვა, წელის არეში ტკივილი, სახსრის არეში, კუნთების არეში ტკივილი, ხალხურ მედიცინაში იყენებდნენ ხოლმე არაყში ჩაყრილი წიწაკის ხსნარისგან, დაზე ხსნარის საშუალებით დაზელვას. ეს ძალიან ააქტიურებს სისხლის მიმოქცევას კანის არეში და იწვევს ტკივილ გამაყუჩებელ და გამახურებელ ეფექტს. მაგრამ რა თქმა უნდა, ყოველთვის მინდა ისევ გაგაფრთხილოთ და იცოდეთ, რომ თუ ადამიანს აქვს ალერგია, თუ ადამიანი არის ზედმეტად მგრძნობიარე ასეთი ძლიერი ეთეროვანი ზეთების მიმართ, მათ სიფრთხილით უნდა გამოიყენონ ეს. რა თქმა უნდა, ეს გამოცდილება თქვენ ამას გიჩვენებთ, თუ ადამიან თქვენ მიჩვეული ხართ და იყენებთ და არ გაწუხებთ ეს სამკურნალო საშუალება, იგი თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ყოფა ცხოვრებაში. ბულგარული წიწაკა, ეგრეთ წოდებული, ანუ ტკბილი წიწაკა, შუა საუკუნეებიდან შემოვიდა საქართველოში, ისევე როგორც წიწაკის სხვა სახეობები, და საკმაოდ კარგად დაიმკვიდრა თავი ჩვენს სუფრაზე. ამ წიწაკაში არ არის ის მცხარე გამაღიზიანებელი ნივთიერებები დიდი რაოდენობით და მისი საკვებად გამოყენება ძალიან კარგია. იგი შეგიძლიათ უმად გამოიყენოთ, შეგიძლიათ სალათებში გამოიყენოთ, ასევე თერმულად დამუშავებული, და ხშირად ჩვენი დიასახლისები აკეთებენ ხოლმე ამ პროდუქტით სხვადასხვა კერძს. იგი როგორც ტოლმის შესაფუთი საშუალება იყენებენ, ასევე ტოლმას დებენ ხოლმე და ძალიან კარგი ვიტამინიზირებული საკვები კეთდება. ბულგარული წიწაკით ამზადებენ ზამთრისთვის კონსერვებს და იგი ინახება და საკმაოდ კარგად ინახავს ხოლმე ვიტამინურ თვისებებს. მაგრამ მე მინდა ერთი რაღაც გითხრათ, ყოველთვის ფრთხილად იყავით კონსერვებთან, რამე თუ არ გესმით და არ იცით როგორ არის სწორი ტექნოლოგია, როგორ უნდა გაკეთდეს კონსერვი, რომ არ იყოს მასში ბოტულიზმის ჩხირი და არ გამოიწვიოს ძალიან სერიოზული მძიმე დაავადება, როგორიც არის ბოტულიზმი. ასეთ შემთხვევაში კონსერვების დამზადებისგან თქვენ შეგიძლიათ თავი შეიკავოთ ხოლმე.
ციცაკის გამოყენება რაციონში, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, რომელთაც აწუხებთ კუჭნაწლავის პრობლემა, გასტრიტი, წყლოვანი დაავადება, შეიძლება მათ ეს პროდუქტი ცოტა თავი შეიკავონ და არ გამოიყენონ ხოლმე, იმიტომ რომ მას მაინც გარკვეული გამაღაზიანებელი ეფექტი ახასიათებს.